ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის ის, რაც თავიდანვე იყო ჩვენი დაწყებით ბრძოლის მოთხოვნა, იყო უსამართლობის, რომელიც განხორციელდა ჩვენს მიმართ, გამოსწორება, რაც იგულისხმებოდა ჩვენი გაშვებული თანამშრომლების უპირობო აღდგენაში და მიღებული თანამშრომლების უპირობო გაშვებაში. დილით ვიყავი აქციის დაწყებიდან, ნახევარ საათში შევედი გენერალურ დირექტორთან და გადავეცი ჩვენი მოთხოვნა, ანუ მეტივიშვილის და განჩენილი ტოპ მენეჯმენტის სამსახურიდან გათავისუფლების შესახებ. ეხლა ჩვენი როგორც დამპირდა ამზადებს კადრების განყოფილება ბრძანებას მათ გათავისუფლებას. ეს არის საპროტესტო აქცია, ვინაიდან თელაში გენერალურ დირექტორთან იყო დასმული საკითხები, სარეკომენდაციო კომისიამ იმუშავა და დადო რეკომენდაცია, რომ არსებული ძველი მენეჯმენტის, ასე ვთქვათ, არსოშვილის გუნდის წასვლაზე არ შესრულდა გენერალური დირექტორის მხრიდან ეს მოთხოვნები და ავთანდილ მეტივიშვილი, ენერგოგასაღების დეპარტამენტის ხელმძღვანელი, მის თანაშემწედ დაინიშნა გუში. ჩვენი მოთხოვნა უკანონოდ წასული ხალხი თელასიდან აღდგეს და არსოშვილის გუნდის წევრები განთავისუფლდნენ დაუყოვნებლივ სამსახურიდან.